გამარჯობა მეგობრებო. ქიმიის წინა ვიდეოებში ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ხსნარების შესახებ, ნივთიერებათა ხსნადობაზე, გამხსნელი და გახსნილი ნივთიერების თავისებურებებზე, პარციალურ წნევაზე, ჰენრის კანონზე და ასე შემდეგ. Თუ არ გაქვთ აღნიშნული საკითხები კარგად შესწავლილი, გირჩევთ თვალი გადაავლოთ აღწერაში მითითებულ ვიდეოებს. დღეს კი ჩვენ ხსნარების კოლიგატურ თვისებებზე ვისაუბრებთ. Საქმე იმაში გახლავთ, რომ განზავებულ ხსნარებში არ ხდება გახსნილი ნივთიერების ნაწილაკებს შორის ურთიერთქმედება. Ამიტომაც ასეთი ხსნარების თვისებები დამოკიდებულია არა ამ ნივთიერების ბუნებაზე, არამედ მოცულობის ერთეულში გახსნილი ნივთიერების ნაწილაკთა რიცხვზე, ანუ კონცენტრაციაზე. Ზემოთხსენებული ტერმინი კოლიგატური თვისებები კი ხსნარის ისეთ თავისებურებებს აგვიწერს, რომლებიც დამოკიდებულია მხოლოდ ნაწილაკების კონცენტრაციაზე. Იმისთვის, რომ ხსნართა კოლიგატური თვისებები კარგად გავიაზროთ, უპირველესად საჭიროა ისეთი ცნებების განმარტება, როგორიცაა დიფუზია და ოსმოსი. 1827 წელს შოტლანდიელი ბოტანიკოსი რობერტ ბროუნი მიკროსკოპით აკვირდებოდა წყალში შეტივტივებულ ლიკოპოდიუმის სპორებს, როცა ცალკეული ნაწილაკების გამუდმებული უწესრიგო მოძრაობა შენიშნა. Მან დაადგინა, რომ არჩეული ნაწილაკი განუწყვეტლი იცვლიდა სიჩქარის სიდიდესა და მიმართულებას. ამგვარ უწესრიგო ქაოტურ მოძრაობას ბროუნის მოძრაობა უწოდეს. მოგვიანებით კი თერმოდინამიკის კანონზომიერებათა აღმოჩენის შემდეგ გაირკვა, რომ საქმე გვაქვს ნაწილაკთა სითბურ მოძრაობასთან. Მოლეკულების სითბური მოძრაობის შედეგად ცალკეული ნივთიერების შემადგენელი ნაწილაკები თავისთავად გადაადგილდებიან მაღალი კონცენტრაციის არიდან დაბალი კონცენტრაციის არისკენ. Და ეს მოძრაობა გრძელდება იქამდე, სანამ ისინი თანაბრად არ განაწილდებიან მოცემულ გარემოში. Ასე მაგალითად, ავიღოთ კალიუმის პერმანგანატი და ჩავყაროთ წყლიან ჭურჭელში. Მისი კრისტალები მაშინათვე დაიწყებს წყალში გახსნას და აღნიშნულ ხსნარში თვალნათლივ გამოიკვეთება კონცენტრაციის მაღალი და დაბალი არეები. Რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო ცხადად შევნიშნავთ გახსნილი ნივთიერების ნაწილაკების გადაადგილებას დიფუზიის გავლენით, ის რომ საბოლოოდ კალიუმის პერმანგანატი წყალში მეტნაკლებად თანაბრად განაწილდება. აღნიშნული მოვლენის ფუნდამენტური მიზეზი რეალურად ენტროპიაში იმალება და ჩვენ მასზეც ბევრი გვაქვს ნასაუბრები ამ ვიდეოში. დიფუზიის მიმართულებას გვიჩვენებს კონცენტრაციული გრადიენტი. იგი შეგვიძლია გამოვსახოთ ორ წერტილ შორის ნაწილაკთა კონცენტრაციის სხვაობის შეფარდებით ამ ორ წერტილ შორის მანძილზე. Და ცხადია, რაც უფრო მეტი იქნება კონცენტრაციული გრადიენტი, მით უფრო ჩქარი იქნება დიფუზიაც. მაგრამ რამდენად ჩქარი? აღნიშნული საკითხი 1855 წელს შეისწავლა გერმანელმა მეცნიერმა ადოლფ ფიკმა. წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რაღაც განიკვეთის მილი, რომლის ერთ წერტილში არის ნივთიერების უფრო მაღალი კონცენტრაცია და ელმანზილით დაშორებულ მეორე წერტილში უფრო დაბალი. ფიკმა დაადგინა, რომ დროის ერთეულში განიკვეთში დიფუნდირებული ნივთიერების მასა კონცენტრაციული გრადიენტის და განიკვეთის ფართობის პირდაპირ პროპორციულია. ფორმულაში ფიგურირებს ასევე ეგრეთ წოდებული დიფუზიის კოეფიციენტი, რომლის რიცხვითი მნიშვნელობა ცალკეული ნივთიერებებისთვის განსხვავებულია. მასზე უფრო დეტალურად მომდევნო ფიზიკის ვიდეოებში ვისაუბრებთ. მაშასადამე, რაც უფრო მეტია კონცენტრაციათა სხვაობა, რაც უფრო ახლოსაა ორი დაშორებული წერტილი ერთმანეთთან და რაც უფრო მეტია განიკვეთის ფართობი, მით უფრო სწრაფად მოხდება დიფუზია. ასევე დიფუზიის კოეფიციენტის გამოსათვლელი განტოლებიდან ჩანს, რომ დიფუზიის სიჩქარე მატულობს ტემპერატურის გაზრდისას და გამხსნელის სიბლანტისა და ნაწილაკების ზომის შემცირებისას. მაგრამ რა ვქნა იმ შემთხვევაში, თუ არ ვიცი ბევრი ზემოთხსენებული პარამეტრი, თუმცა მსურს გავიგო კონკრეტულ მანძილზე, რამდენად უფრო სწრაფად დიფუნდირდება ერთი აირი მეორესთან შედარებით. აი აქ შოტლანდიელი ქიმიკოსის ტომას გრემის კანონი დამეხმარება. გრემი სწავლობდა აირების ეფუზიას, ანუ მათ ტრანსპორტს ისეთი მცირე ხვრელის გავლით, რომლის დიამეტრიც აირის მოლეკულებს შორის მანძილზე უფრო ნაკლებია. გრემის კანონი შინაარსობრივად გამომდინარეობს კინეტიკური ენერგიის გამოსათვლელი ფორმულიდან. ეს ძალიან ლოგიკურია, რადგან როგორც ზემოთ ვთქვით,
აირთა დიფუზია განპირობებულია მოლეკულათა სითბური მოძრაობის შედეგად. Შესაბამისად, თუ წარმოვიდგენთ, რომ ორ სხვადასხვა აირს, მაგალითად ჟანგბადს და ნახშირორჟანგს, ერთნაირი კინეტიკური ენერგია აქვთ, მაშინ ფორმულის გამოყენებით აღნიშნული ტოლობა შეგვიძლია ასეთნაირად ჩავწეროთ. Თუმცა აქ მცირე დაზუსტება დაგვჭირდება. Კერძოდ მასა, მოლური მასით უნდა გამოვსახოთ, ხოლო სიჩქარე დიფუზიის სიჩქარის სახით. Ახლა შემადგენელი კომპონენტები ცოტათი გადავანაცვლოთ და სახეზე გვაქვს გრემის ეფუზიის კანონი, რომლის მიხედვითაც აირის დიფუზიის სიჩქარე მისი მოლური მასის კვადრატული ფესვის უკუპროპორციულია. Am gândolebis dahmarebit uge shemizlia gamovtvalo rom ჟანგბადის დიფუზიის სიჩქარე 1.17 ჯერ უფრო სწრაფია ვიდრე ნახშირორჟანგის. Ეს მონაცემები ცალსახად ზუსტია თუ საქმე გვაქვს ეფუზიასთან, თუმცა ზოგჯერ უბრალო დიფუზიის შემთხვევაშიც გრემის კანონი საკმაოდ ეფექტური საშუალებაა დაახლოებით სწორპასუხამდე მისასვლელად. Მაგალითად, ავიღოთ ჩვეულებრივი აკრილის მილი და მის ერთ ბოლოში შევიტანოთ კონცენტრირებულ ქლორწყალბადში გაჟღენთილი ბამბა, ხოლო მეორე ბოლოში კონცენტრირებულ ამიაკში დასველებული. Ამ ორივე ნივთიერების თხევადი ფორმიდან საკმაოდ ბევრი მოლეკულა გამოთავისუფლდება აირის სახით. შესაბამისად, თუ ჩვენ მილის ორივე ბოლოს საცობით დავახშობთ, მათ სხვაგან წასასვლელი გზა არ ექნებათ და დაიწყებენ ურთიერთშემხვედრი მიმართულებით დიფუნდირებას. Ჩვენი მიზანია გრემის კანონის დახმარებით დავადგინოთ დაახლოებით რა ადგილას შეხვდებიან ამ აირთა მოლეკულები. ცნობილია, რომ ამიაკის და ქლორწყალბადის ურთიერთქმედების შედეგად ამონიუმის ქლორიდი მიიღება. ეს გახლავთ თეთრი კრისტალური მარილი, რომელიც ძალიან ადვილი შესამჩნევი იქნება ჩვენს გამჭვირვალე აკრილის მილში. შესაბამისად, იმის დამიხედვით, თუ სად ფორმირდება ამონიუმის ქლორიდი, ჩვენ შევძლებთ დავასკვნოთ დაახლოებით რა მანძილი გაიარა თითოეული აირის მოლეკულამ ურთიერთშეხვედრამდე. Სანამ ექსპერიმენტის შედეგებს გავზომავდეთ, მანამდე გრემის კანონის გამოყენებით გამოთვალოთ მოსალოდნელი მონაცემები. ქლორწყალბადის მოლური მასა 36-ია, ხოლო ამიაკის 17. შევიტანოთ ფორმულაში აღნიშნული მონაცემები და მივიგებთ, რომ ამიაკის დიფუზიის სიჩქარე 1.5 ჯერ უფრო სწრაფია ვიდრე ქლორწყალბადის. აქედან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ამონიუმის ქლორიდი ფორმირდება ამიაკით გაჟღენთილი ბამბის მხრიდან მილის 3/5 მანძილზე. მოდი შევხედოთ ჩატარებული ექსპერიმენტის შედეგებს. მართლაც, როგორც ხედავთ, აირთა მოლეკულები მილში ჩვენ მიერ პროგნოზირებულ ადგილას შეხვდნენ. Ახლა განვიხილოთ ისეთი შემთხვევა, როდესაც გამხსნელსა და გახსნილ ნივთიერებას შორის დიფუზიის გზაზე მოთავსებულია ნახევრად შეღწევადი მემბრანა, რომელშიც თავისუფლად გადის მხოლოდ გამხსნელის მოლეკულები. გამხსნელის როლში იყოს მაგალითად წყალი, ხოლო გახსნილი ნივთიერება სუფრის მარილი. როგორც ხედავთ, მემბრანის მარჯვენა მხარეს გახსნილი ნივთიერების კონცენტრაცია ბევრად მაღალია, ვიდრე მარცხენა მხარეს. წესით, ამის გამო მარილის მოლეკულები უნდა დიფუნდირდებოდნენ მარჯვნიდან მარცხნივ, ანუ მაღალი კონცენტრაციის არიდან დაბლისკენ. თუმცა მემბრანა მათ მიმართ გაუმტარია, ამიტომ ეს პროცესი ფიზიკურად ვერ განხორციელდება. თუმცა ვინაიდან მოცემული მემბრანა წყლის მოლეკულების მიმართ გამტარია, ისინი დაიწყებენ მარცხენა მხრიდან გადასვლას მარჯვნივ და ეს პროცესი განხორციელდება მანამ, სანამ ორივე მხარეზე გახსნილი ნივთიერების კონცენტრაცია თანაბარი არ იქნება. მაშასადამე გამხსნელი, ანუ წყალი, დიფუნდირდა გახსნილი ნივთიერების დაბალი კონცენტრაციიდან მაღლისკენ და ამ მოვლენას ოსმოსი ეწოდება. ხსნარს, რომელშიც გახსნილი ნივთიერების კონცენტრაცია სხვა ხსნართან შედარებით უფრო მაღალია, ჰიპერტონური ეწოდება, ხოლო სადაც პირიქით უფრო დაბალი, ჰიპოტონური. თუ ხსნართა კონცენტრაცია ერთმანეთის ტოლია, მაშინ მათ იზოტონურს უწოდებთ. დაგვრჩა განსახილველი ერთი ტერმინი: ოსმოსური წნევა. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის წნევა, რომლითაც შეგვიძლია ვიმოქმედოთ ჰიპერტონურ ხსნარზე და შევაჩეროთ ჰიპოტონური ხსნარიდან ნახევრად შეღწევადი მემბრანის გავლით წყლის დიფუზია. მისი გამოსათვლელი განტოლება ჰოლანდიელმა ქიმიკოსმა იაკობუს ვან ჰოფმა გამოიყვანა. როგორც ფორმულიდან ჩანს, ოსმოსური წნევა პირდაპირ პროპორციულადაა დამოკიდებული ხსნარის მოლურ კონცენტრაციასა და ტემპერატურაზე. რეალურ ხსნარებში მოლეკულათა შორის ურთიერთქმედების გასათვალისწინებლად ვან ჰოფმა შემოიტანა იზოტონური კოეფიციენტი, რომელიც გახსნილი ნივთიერების ნაწილაკების რიცხვის შეფარდებას წარმოადგენს საწყისი ნივთიერების ნაწილაკთა რიცხვთან.
tu sacme gox, ara electrolitur snareptan, da arhte barts, molecula ta disociația, da arts, asociația, mașin ai udris erts. Electrolitat, al snarebistuis, disociația izgamo, ucue ai ertse metic neba. Magalitat, natrium is cloridistuis ori. Holo mașin roța, gaxn linituereba, asociația izganistis, izotonuri coeficienti, ertse naglebi cu neba. Mașa să dăm tauri dați osmose sau brisa cu intereseps, gaxnili nutierebis osmosuri concentrația, dar mas cu anairat osmolaroba suțodeben. Xnarta se mudă xasiete buli coligaturi tui sebebi, zalian nișnulovan rolsta mașops social organisme pși. Magalte romara dipuzis maulena, arcert trens ceasunt cuas azriare kneboda. Vina idan argan xorciel deboda airtat sula, jangbadis atui sebada, nakhshiro jangis gatseba. Ასევე რომარა ოსმოსი თირკმელი თავის სამუშაოს ვერ შეასრულებდა და მთავარი ექსკრედორული ორგანო უფუნქციოდ დარჩებოდა. ასე რომ აღნიშნული საკითხები ძალიან აქტუალურია ბიოლოგიაშიც. რა თქმა უნდა, ხსნართა კოლიგატურ თვისებებზე საუბარი ამით არ მთავრდება. წინდაწინ უნდა გავარჩიოთ ისეთი კონცეფციები, როგორიცაა გამხსნელის ნაჯერი ორთქლისნევა, ხსნარის გაყინვის ტემპერატურის დაწევა და დუღილის ტემპერატურის აწევა. ასე რომ იყავით ყურადღებით და თვალი ადევნეთ ჩემს სამეცნიერო არხს. Tu მხარს უჭერთ ამ არხს და ქსურთ დაეხმაროთ მას წინსვლასა და განვითარებაში, ქვემოთ აღწერაში მითითებულია ანგარიშის ნომერი, სადაც შეგიძლიათ დონაცია განახორციელოთ. Უღრმესი მადლობა ყველას, ვისაც საკუთარი წვლილი შეგაქვთ მეცნიერების პოპულარიზაციაში. Თუ ჯერ არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად დააწექით ქვემოთ წითელ subscribe გილაკს სიახლეების ზართან ერთად. დაალაიქე ეს ვიდეო და გაუზიარე მეგობრებს. Მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.